მოგესალმებით, ეთერში ეს დასუ ტივის საინფორმაციო გამოშვება. დღის მთავარ სიახლეებს მარია მელიავა გაგაცნობთ. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი დელეგაციასთან ერთად ამერიკის შეერთებულ შტატებში გაემგზავრა. მთავრობის მეთაური ნიუ-იორკში ვიზიტის ფარგლებში გაეროს გენერალური ასამბლეის 78-ე სესიის გენერალური დებატების მონაწილეებს სიტყვით მიმართავს. სიტყვით გამოსვლამდე პრემიერ-მინისტრი გაეროს გენერალური ასამბლეის 78-ე სესიის გახსნის ცერემონიას დაესწრება. ვიზიტის ფარგლებში ირაკლი ღარიბაშვილი ორ მხრივ მაღალი დონის შეხვედრებს გამართავს. ინფორმაციას მთავრობის ადმინისტრაცია აგრძელებს. Национальный мозговой თავმჯდომარის Леван Хабеишвилис განცხადებით დაიწყეს კამპანია, რომლის ფარგლებში ქვეყნის ყველა სოფელში ჩავლენ და საქართველოსა და ევროკავშირის დროშებს აღმართავენ. Хабеишвилис თქმით, კამპანია გულისხმობს იმას, რომ საქართველოს ადგილი ევროპაშია. Აღნიშნული შესახებ ინფორმაციას Национальный мозговой პრესამსახური ავრცელებს. Მათივე ცნობით, გამარჯვების პლატფორმის კამპანიის ფარგლებში ერთიანი Национальный мозговой თავმჯდომარე Леван Хабеишвилმა და სტრატეგია აღმაშენებლის თავმჯდომარე გიორგი ვაშაძემ პარტიის სხვა წევრებთან ერთად წყალტუბოში საქართველოსა და ევროკავშირის დროშები აღმართეს. Გამარჯვების პლატფორმამ წყალტუბოს რაიონში სიმბოლურად საქართველოსა და ევროკავშირის დროშები აღმართა. Აღნიშნული შესახებ ინფორმაცია სტრატეგია აღმაშენებელი ავრცელებს. მათი ცნობით, პარტიის თავმჯდომარე გიორგი ვაშაძემ განაცხადა, რომ კამპანია ევროკავშირის საქართველოსთვის დაწყებულია, რომლის ფარგლებშიც ისინი არაერთ რაიონსა თუ სოფელში ჩავლენ. Გამარჯვების პლატფორმის ერთ-ერთი ლიდერის თქმით, საქართველოს სტაბილურობისთვის, უსაფრთხოებისა და ეკონომიკური დამოუკიდებლობისთვის აუცილებლად სჭირდება ევროკავშირი. ვიწყებთ კამპანიას ევროკავშირის საქართველოს. Ყველა სოფელში ჩავალთ და ასე სიმბოლურად საქართველოსა და ევროკავშირის დროშებს აღმართავთ, იმიტომ რომ სოფლების გაძლიერება სჭირდება სწორედ ევროკავშირი და სამუშაო ადგილებს და საქართველოში ხალხის დაბრუნება სჭირდება ევროკავშირი. 2008 წელს, როდესაც პრეზიდენტმა სააკაშვილმა ქუთაისი გამოაცხადა როგორც მეორე დედაქალაქი, მან საპრეზიდენტო ფიცი სწორედ ქუთაისში, სწორედ ბაგრატის ტაძარში დადო. იმიტომ რომ მას ყველაზე მეტად სჯეროდა და სჯერა დღესაც ერთიანი ძლიერი წარმატებული საქართველოს იდეის. ამის შესახებ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარე თინა ბოკუჩავამ ქუთაისში გამარჯვების პლატფორმის ფარგლებში მოსახლეობასთან შეხვედრისას განაცხადა. მისივე თქმით, სჯერა რომ პუტინის გეგმა დაიმონოს საქართველო ივანიშვილის ხელით, წარუმატებელი იქნება. Ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ღირებულება, რომლისთვისაც ჩვენ დღეს ვიბრძვით და მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მალე ოდითგანვე ევროპული, ლამაზი ქუთაისი ქართველ ხალხთან ერთად, პრეზიდენტ სააკაშვილთან ერთად, რომელიც სწორედ ჩვენი ქვეყნის თავისუფლებისთვის საკუთარი სიცოცხლის ფასად იბრძვის, ჩვენ ერთად დიდი სიამაყით ვიზეიმებთ ჩვენი ქვეყნის შესვლას ევროკავშირში და ჩვენი ქვეყნის გასვლას სამშვიდობოდ ერთხელ და სამუდამოდ. ძალიან მიყვარხართ, ვირწმუნოთ ჩვენი გამარჯობა, იმიტომ რომ ის არის ძალიან ახლოს, განაცხადა თინა ბოკუჩავა. Მეგობრებო, ცოტა დაგვრჩა და დიდი გამარჯვების გოლს გავიტანთ თქვენთან ერთად აუცილებლად. Ამის პირობას ვდებთ თქვენს წინაშე. გავიმარჯოთ და წინ წავიყვანოთ ქვეყანა. ამის შესახებ სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერმა გიორგი ვაშაძემ ქუთაისში, ბაგრატის ტაძართან გამარჯვების პლატფორმის კამპანიის ფარგლებში მოსახლეობასთან შეხვედრისას განაცხადა. გიორგი ვაშაძემ ქუთაისის მოსახლეობას გამარჯვების პლატფორმის დაპირებები გააცნო. მისი თქმით, გამარჯვებისთანავე ქუთაისი საქართველოს საპარლამენტო დედაქალაქი გახდება. გიორგი ვაშაძის მტკიცებით ხელისუფლებამ ქუთაისს ყველა არსებო წყარო წაართვა და ერთ დროს დიდი ქალაქი ფუნქციის გარეშეა დარჩენილი. Საქართველოს პარლამენტში აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების პარლამენტების აპარატების ქალი ლიდერების ქსელის ერთკვირიანი პროგრამა დასრულდა. ინფორმაცია საქართველოს პარლამენტი აურცელებს. მათივე ცნობით, აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების პარლამენტების აპარატების ქალი ლიდერების ქსელის წარმომადგენლები ვიზიტის დასასრულს გენდერული თანასწორობის მუდმივ მოქმედის საპარლამენტო საბჭოს წევრს ბაია კვიციანს შეხვდნენ. ბაია კვიციანმა სტუმრებს გენდერული საბჭოს ფუნქციები და უფლებამოსილებები, განხორციელებული აქტივობები, საქმიანობის ძირითადი მიმართულებები გააცნო და სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების პარლამენტების აპარატების ქალი ლიდერების ქსელის წარმომადგენლებმა გენდერულ საკითხებზე მუშაობის მიმართულებით მათი ქვეყნების პარლამენტების გამოცდილებაზე ისაუბრეს. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ბულგარეთის რესპუბლიკის ეროვნული ასამბლეის თავმჯდომარე როსენ ჟელიასკოვს შეხვდა. მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ შეხვედრაზე საუბარი საქართველოსა და ბულგარეთ შორის არსებულ ორმხრივ ურთიერთობებსა და თანამშრომლობის სამომავლო პერსპექტივებს შეეხო. აღინიშნა, რომ საქართველო განიხილავს ბულგარეთს როგორც მეგობარ ქვეყანას და სანდო პარტნიორს. მთავრობის მეთაურმა ბულგარეთის ეროვნული ასამბლეის თავმჯდომარე საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის, ქვეყნის ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის მიმართ ბულგარეთის მტკიცე მხარდაჭერისთვის, ასევე ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის განხორციელებაში შეტანილი წვლილისთვის მადლობა გადაუხადა.
Самокалако платформа Шин Момавлистус инициативит историю самшоблоши дабрунебули картолеби куэкнис историяс. Картул энаса да самартлис сапудзулебс шейсцавлен. Самокалако платформа Шин Момавлистус информацийт Украинис мимарт Русетис агрессиис муцинаагмдеге этникури картолеби саганманатлебло курс тпелиши. Срулиад упасод гайвлен. Платформазе картули эниса да истории шейсцавлес мсурвели укве асамде бенефициария регистрирабули. Магали да интересабиса да сапилоте проектис арматебис шемдег организациям Шин Мамаулистуис, энис шемсцавлели курси гапартоебул форматში განაახლა. Састავლო წლის პირველ დღეს ბენეფიციარებს იდეის შინ მომავლისთვის ავტორი და ხელმძღვანელი გია ხუხაშვილი შეხვდა და პროექტის მნიშვნელობაზე ესაუბრა. Чем წინააღმდეგ დაწესებული санкციები კონკრეტული ადამიანების ინსპირირებულია და 10 წლიანი დისკრედიტაციის კამპანიის დაგვირგვინება. Ამის შესახებ ყოფილი მთავარი პროკურორი ოთარ ფარცხალაძე აცხადებს, სადაც ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ მისთვის санкციების დაწესებას ეხმაურება. ოთარ ფარცხალაძის განმარტებით ყველა სამართლებრივ და იურიდიულ შესაძლებლობას გამოიყენებს, რათა დაამტკიცოს, რომ მის წინააღმდეგ უსამართლო санкციების დაწესების გადაწყვეტილება ცილისწამებლურ კამპანიაზეა დაფუძნებული. Ქართულმა საზოგადოებამ კარგადიცის, რომ უკვე 10 წელია არათუ საჯარო სამსახურში თანამდებობას არ ვიკავებ, არამედ სახელმწიფო ინსტიტუტებთან არანაირი კავშირი არ მაქვს. Მიუხედავად ამისა, ნაციონალურ მოძრაობასა და მის პროპაგანდისტულ მედიას, ჩემ წინააღმდეგ ტალახის როლა და მიზანმიმართული დისკრედიტაციის მცდელობები მთელი ამ დროის განმავლობაში ერთი წამითაც არ შეუწყვეტავს. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ათონის წმინდამთის ვატოპედის მონასტრის წინამძღვარს, არქიმანდრიტ ეფრემს შეხვდა. Მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ შეხვედრაზე საქართველოსა და საბერძნეთის ეკლესიებს შორის არსებულ ურთიერთობებსა და მიმდინარე საკითხებზე ისაუბრეს. არქიმანდრიტმა ეფრემმა საქართველოს პრემიერ-მინისტრი ათონის მთაზე მიიწვია. ათონის წმინდამთის ვატოპედის მონასტრის წინამძღვარი მთავრობის მეთაურთა შეხვედრაზე დელეგაციის წევრებთან ერთად იმყოფებოდა. ინფორმაციას მთავრობის ადმინისტრაცია ავრცელებს. Окупировали территории Бидан Девнилта, Широмис, Джан Мтелобиса, да социалури дацуис министрис Муадгиле, Тамар Баркалайя, Сакартолоши, Шезгудули, Шезадзлеблобабис, Мконе, Пирта, Уплебебзе, Гайро специалур Момхсенебелс, Герард Квинис Шехта. Джан дацуис министрос информации, Тамар Баркалайя, да Герард Квинма Иса Убрес, Шезгудули, Шезадзлеблобабис, Мконе, Пирта, Уплебебзе, реформа без процесса, Шишиума, Пирта, Чартулобаса, да инклюзиури, Сазугадоебис, Ганутарабис, Мхардачарис, Механизмебзе, Матчорис, Джан Мтелобис, социалури дацуис, да დასაქმების მიმართულებით. Განიხილეს დეინსტიტუციონალიზაციის პროცესები და სოციალური სერვისების გეოგრაფიული ხელმისაწვდომობის გაზრდის საკითხი. Ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. Საბერძნეთში კვლავ შტორმ დანიელის შედეგებს ეგრძვიან. Ადგილობრივი მედიის ინფორმაციით სტიქიის შედეგად 200,000-ზე მეტი ცხოველი დაიღუპა. შტორმმა ათობით ფერმა დააზრალა, სადაც ათასობით მსხვილფეხა პირუტყვი და ფრინველი ჰყავდათ. საბერძნეთის შტორმმა დანიელმა რამდენიმე დღის წინ გადაუარა. ძლიერ წვიმას ქვეყნის ზოგიერთ რაიონში წყალდიდობა მოჰყვა. ზოგიერთ სოფლებში სახლები თითქმის მთლიანად დაიტბორა. სტიქიურ უბედურებას სულ მცირე 15 ადამიანი ემსხვერპლა. Джо Байден и Володимир Зеленский с Вашингтонში 21 სექტემბერს შეხვდება. Ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მრჩეველმა, ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში ჯეიკ სალივანმა ბრიფინგზე განაცხადა. ნიუ-იორკიდან პრეზიდენტი ბაიდენი შემდეგ ვაშინგტონში დაბრუნდება, რათა ხუთშაბათს თეთრ სახლში პრეზიდენტი ზელენსკი მიიღოს. ეს მათი მესამე შეხვედრა იქნება. ის რა თქმა უნდა კრიტიკულ დროს შედგება, ვინაიდან უკრაინის წინააღმდეგ მისი სასტიკი ომისთვის რუსეთის სასოწარკვეთილად ეძებს დახმარებას ისეთ ქვეყნებში, როგორიცაა ჩრდილოეთ კორეა. განაცხადა სალივანმა. Მან ასევე აღნიშნა, რომ მომავალ კვირას ამერიკის შეერთებულმა შტატებმა შესაძლოა უკრაინისთვის სამხედრო დახმარების ახალი პაკეტის შესახებ გამოაცხადოს. Ფინეთი რუსეთში რეგისტრირებული ავტომობილების შესვლას კრძალავს. აღნიშნული გადაწყვეტილების შესახებ ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ელინა ვალტონენმა პრესკონფერენციაზე გამოაცხადა. ეს გადაწყვეტილება ნიშნავს იმას, რომ რუსული ნომრების მქონე ავტომობილების ფინეთის ტერიტორიაზე შესვლა აიკრძალება, აღნიშნა ვალტონენმა. მისი თქმით, აკრძალვის გადაწყვეტილება ევროპელ პარტნიორებთან თანამშრომლობის შემდეგ მიიღეს. შეგახსენებთ, რომ ევროკავშირმა წევრ სახელმწიფოებს მოუწოდა აიკრძალათ რუსების მიერ საკუთარი ავტომობილებით ევროკავშირის საზღვრებში შესვლა და პირადი საქონლის შეტანა, რაც რუსეთის წინააღმდეგ დაწესებული სანქციების გვერდის ავლის საშუალებას იძლეოდა. მიმდინარე კვირის დასაწყისში ესტონეთმა, ლატვიამ და ლიეტუვამ რუსეთში რეგისტრირებული ავტომობილებისთვის საზღვრები დახურეს.
Украине сушишро обесамса хориса с гаудрон майшав звгваши русули саракета хомалди самомида бомба. А мы сейчас об украинская правда Украине сушишро обесамса хурзета картнобитцерс. Камецами станем уса обрист кмити дрони гемис ук анам харес мохта. Севастополис хорише саслотан дишем декат гемма дазиане бизгамосичкаре дакаргада гадаиванес саремодот. Рогорт украинская правда церс шетеважи гамок энебули дрони арис эксперимент ули модели. Ромалса чеудлия хариш халши мокмедеба магалт алгебши дамала. Русети ставдат ви сам Министр Мохсен Башик и Наткомия Румшав Зуаши Эксма Украину Мадрон Масада Таудас Масамумзе, Тасапат Улогемзе Сергей Котовзе, Маграмисини Хвела Ганаткур, Ташавис Уисплот из авиациям Кикидев Эртидрони Ахмуачина Даганаткура. Асатирами Динарасия Хлеби, Мама Волшеха Драмде.